გიორგი სოხიტაშვილის პროექტს ერთი კაცი ვივოდან კიდევ ერთი ახალი სიმღერა შეემატა. სიმღერა სახელწოდებით შენთან ბრავო რეკორდში ჩაიწერა. ავტორი ზაზა წურწუმია გახლავთ. ვიდეოკლიპის გადაღებისას კი მომღერალმა განსხვავებულ ხერხს მიმართა. საკმაოდ ისეთი უცნაური და არ ვთვლი რომ ეს ძალიან ორიგინალური იდეა რომელიც არავის არ მოსულია თავში, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მე მინდოდა რომ ანუ გოგონებს სხვადასხვა კუთხიდან, ვთქვათ იგივე საქართველოს და არამხოლოდ სოფლის სხვადასხვა კუთხიდან ჩაურიგები სელფი ვიდეო დაეჭირათ, ეგრეთ წოდებული wide ფორმატში და ეს სიმღერა ემღერათ და გადაეღოთ ეს ვიდეო, სადაც უნდათ როგორც რა ფორმითაც უნდათ, შემდგომში ეს შეგროვდება, ეს მაქვს რამდენიმე ვიდეო, შეგროვდება ეს ვიდეოები, დამონტაჟდება, აეწყობა ერთი მთლიანი კოლაჟი ამ გოგონების მონაწილეობით და იქნება თვითონ სიმღერა ჩემი ხმით და მათი პირის არტიკულაციით და ისინი იმღერებენ იდეაში ამ სიმღერას. გიორგის მიერ გაზიარებულ ოჯახურ ფოტოებს სოციალურ ქსელში ხშირად ხვდებით, რასაც მუდმივად პოზიტიური კომენტარები აქვს. განსაკუთრებით კი მაშინ, როდესაც ის თავის პაპასთან ერთად არის გადაღებული. ძალიან მიყვარს სოფელი. მე ეს რომ პაპა მარტო დარჩა, ერთი წელი გახდება მალე და უფრო მეტი პასუხისგებლობა გამიჩნდა ამასთან დაკავშირებით და ორ დღეში ერთხელ მინდა რომ ჩავიდე. რომ არ იგრძნოს სიმარტოვე, იმიტომ რომ საერთოდ ანუ იქ არავინ არ ცხოვრობს ახლში და შესაბამისად ჩავდივარ ხოლმე, როდესაც ჩემი ძმა აქეთ არის, ისიც ანალოგიურად იქცევა და მის მარტოობას უსუბუქებთ. თან იქ სოფლის საქმეებსაც გაუკვირდება ბევრს და არც თვითონ უდოდ გამომდის მოკლედ და ვარ დაგიმოთ, ეხლა ზამთრისთვის მოზამზადებელი პერიოდი მაქვს სოფელში და პარალელურად ვაკეთებ ამას. სოხიტაშვილების დედმამიშვილთა მუსიკალური მონაცემები უცხო აღარავისთვის არის. როგორც გიორგისგან ვიკებთ, დაძმებმა შესაძლებელია ერთობლივი კიდევ ერთი სიმღერა ჩაწერონ და მათ გულშემატკივრებს შესთავაზონ. რაც შეეხება კონცერტებს, ჯერჯერობით კონცერტის გამართვა დაგეგმილი არ აქვს.